გავაგრძელოთ მოგახსენება თბილისში მიმდინარეობს საერთაშორისო კინოფესტივალი, თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალი და საზოგადოებრივი მაუწყებლის დოკუმენტური ფილმების სტუდიას და სტუდიის 4 დოკუმენტური ფილმის 4 პროდუქტის ჩვენება მოხდება ამ კინოფესტივალის ფარგლებში. ახლა ჩვენ Skype-ით ჩაგვერთვება სტუდიის მთავარი პროდიუსერი ბატონი ქოჩა ჟორჟოლიანი, რომელიც ზუსტად გვეტყვის რა ფილმებზია საუბარი, რა სექციაში მოხდება მათი ჩვენება. მისგან გავიგებთ ინფორმაციას. ბატონო ქოჩა, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. მე ვერ ხედავთ, მაგრამ მესმის კარგად თქვენ. დიდი მადლობა ჩართვისთვის. დიდი მადლობა ჩართვისთვის და დავიწყოთ ამ ფილმებზე საუბარი, რომელ ფილმებსაც თქვენ წარადგენთ ამ ფესტივალზე. ჩვენ უკვე მესამე წელია მონაწილეობთ პრომეთეს ფესტივალის ფარგლებში და ძალიან სასიხარულოა, რომ პირველ წელს ორი ფილმი იყო, შარშანაც ორი ფილმი იყო, წელს კი უკვე ქართულ პანორამაში შეირჩა 4 ფილმი, რომელიც ჩვენთვის ძალიან საამაყოა. მნიშვნელოვანია, რომ გასული სეზონის ფილმებია ორი ახალი სეზონის ფილმები, ანუ ჩვენ ოქტომბრიდან დავიწყეთ ეთეი და ფაქტიურად უკვე ყურადღების ცენტრში მოხვდა, ასე ვთქვათ. მე მგონი საერთოდ ჩვენი ტელევიზიისთვისაც ძალიან საამაყო და მნიშვნელოვანი ფაქტია, იმიტომ რომ დოკუმენტური ფილმების სტუდია და ზოგადად ტელევიზია იბრუნებს იმ მნიშვნელოვან და განსაკუთრებულ ადგილს, ზოგადად კინო და ქართული კინოწარმოების ინდუსტრიაში, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით მხოლოდ დოკუმენტური ფილმების სახით, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ამას სერიალებიც შეემატება და რატომაც არა მხატვრული ფილმების და ასე რომ. ბატონო ქოჩა, კონკრეტულად ამ 4 ფილმზე რომ გვითხრათ, რომელ დღეებში გავა ეს ფილმები, თუ ექნება მაყურებელს ჩაოლებად ბილეთის შეძენის შემთხვევაში მათი ნახვის? მოგახსენებთ, დღეს იყო ორი ფილმის ჩვენება. დიახ. და უნდა გითხრათ, რომ ესე იგი მაყურებლის ორი ფილმის შავთეთრი ომი და დახშული სივრცის ჩვენება იყო და აბსოლუტურად კინემატოგრაფიული გამოსახულება ორივე ფილმთან, იმიტომ რომ დიდ ეკრანზე ჩაბნელებულ დარბაზში აბსოლუტურად სხვა მაყურებელია, ასე ვთქვათ, სხვა განწყობით უყურებ. და იმიტომ არა რომ ჩვენი ფილმებია, მაგრამ არაფრით არ ჩამოვარდება არც ერთ ფილმს. ანუ ფორმატი აბსოლუტურად დარბაზებისთვისაც განკუთვნილია, გარდა სატელევიზიო ყურებისთვის ჩვენი ფილმები. ხვალ არის 2 საათზე ამირანის მეორე დარბაზში. უკვე ნიკოზა, ეს ნიკოზა მოგეხსენებათ, ეს ფილმი ადამის მედია პრიზზე იყო წარდგენილი, კი ბატონო, კიევში და ნომინანტთა სიაში მოხვედრილია, ანუ ძალიან საინტერესო თემა, ძალიან საინტერესო ფილმია. ხოლო შაბათს უკვე იქნება ჯანოს თევზები 5-ში, ისიც ამირანში, ამირანის მეორე დარბაზში. დიდი მადლობა, ბატონო. დიდი მადლობა, ბატონო ქოჩა. ჩართვისთვის, რაც შეეხება ამ პროგრამას თბილისის ფესტივალზე, შეგვიძლია ვაჩვენოთ ეს გვერდი, შეუძლია მომხმარებელს შევიდეს და ნახოს ეს დოკუმენტური ფილმები უფრო კონკრეტულად. რომელსაც აინტერესებს, რომელსაც აზია. ხო, ქართული პანორამის სექციაში.